უნივერსიტეტის როლი რეგიონის განვითარებაში აღნიშნულ სათმობოდა შეხვედრა, რომელიც აგარიცერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. შეხვედრა ერასმუსის პროექტის ფარგლებში გაიმართა, რომლის კოორდინატორიც 2019 წელს აგარიცერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი გახდა. შეხვედრის ფარგლებში სხვადასხვა რეგიონის უნივერსიტეტებს შორის სამომავლო თანამშრომლობის სტრატეგიაზე წიმსჯელეს. ბროტი გათვლილი არის რეგიონის ინტერესები, ანუ უნივერსიტეტის როლი რეგიონის განვითარებაში. როგორ არის ჩართული უნივერსიტეტი რეგიონის განვითარებაში? რეგიონი როგორ არის ჩართული უნივერსიტეტის განვითარებაში? ერთმანეთს ბმა რამდენად არის და როგორ არის გათვალისწინებული თქვენ უნივერსიტეტის სტრატეგიული განვითარების გეგმაში რეგიონის ინტერესები, ან პირიქით რეგიონის ინტერესებს ერთმანეთთან იყოს კვეთა? სპეციალურად ჩვენ პროექტებში შევარჩიეთ ოთხი ევროპული დასავლებელი, ანუ ჩვენ ვიღებთ დასავლეთ ევროპა, ესპანეთი, ავსტრია, როგორ ხდება იქ ერთმანეთთან კავშირი ურთიერთობა რეგიონალურ უნივერსიტეტებსა და რეგიონ შორის, შემდეგ გვაქვს ჩეხეთი, აღმოსავლეთ ევროპა, იქ როგორ ხდება და პოსტსაბჭოთა სივრცე ლიტვა, ანუ ოთხი მაგალითი თუ როგორ ხდება ამ რეგიონ ამ ქვეყნებში რეგიონის რეგიონალური უნივერსიტეტისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ურთიერთობები. არის უნიშნელოვანესი როგორც რეგიონალური უნივერსიტეტებისთვის, ისე მთლიანად საქართველოს საგანმანათლებლო სისტემისთვის, რამდენადაც პროექტი მიმართულია უნივერსიტეტების როლის გაძლიერებისკენ რეგიონულ განვითარებაში. მოგეხსენებათ, ამ პროექტში ჩართულია 9 რეგიონალური უნივერსიტეტი და პლუს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო და ასევე განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი.